მშობლები რას გატყუებენ ხოლმე და ხვდები რომ გატყუებენ? ფულს მოქცევა. და გატყუებენ ხოლმე? და რატო არ გაძლევენ? არ აქვთ ფული და იმედი. არა აქვთ? მე ხო შედიხარ მშობლების მდგომარეობაში. ჩემი ძმა ხარ შენ. ამოდი შენ რო ჭამე და მერე ჩადი. და რა არის მატყუილი? რომ აღარ გიშებენ. მე ერთ სული მქონდა ეთქვა და მოდი ჭამეო, მაგრამ იყავი შვილო არ ჭამეო, მეუბნებოდნენ ხოლმე, გახდები ცოტაო. გიორგი ჩაკვეტაძე, მშობლები რას გატყუებენ ხოლმე და ხვდები რომ გატყუებენ? საჩუქარს მოგცემ, ოღონდ შეჭამე. და მერე ეზოში ჩაგიშვებ, მაგრამ არა. აღარ მიშვებენ და მერე სახლში მიტოვებენ და მასწავლიან. გასწავლიან, აი ეს ცუდი მშობლები როგორ გასწავლიან, ჰა? ეზოში ჩაგიშვებ, ოღონდ ჭამეო. და ჭამ ხოლმე? მიშენებ, კი. რა გეტყობა რო ჭამ? დედას უთხარი ჩაგიშვეს ხოლმე? დე, ჩამიშვი ხოლმე. ო, მართალია. კაი, გაიქეცი. არ მიყვარს ხახვიანი კარტოფილი შემწვარი რა და მეუბნებიან ხახვიანი არ არისო, მაგრამ მერე ხახვიანი ხვდება და ძალით მაჭამენ. აი ეს ყველიანია, ხახვიანი არ არის. ხო და ეს ყველიანი კაია. ჩემნაირო კაცო, მშობლები რას გატყუებენ ხოლმე? რო ვიყავი 3 წლის, მითხრეს რომ თოვლის ბაბუა არსებობს და მეხუთე წელი, ხუთი წლის რო გავხდი, მერე გავიგე რომ მამაჩემს მოქონდა ეს საბჯრები. ჩემი მივიღე, რა ტრავმაა, რა ტრავმა მივიღე, შენ არ გაიგებ, ვერ გაიგებ. და თქვენ რას გატყუებენ ხოლმე მშობლები, დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში.